სპეციალისტის განცხადებები არის ჩვენთვის ძალიან საყურადღებო, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც ახლა ცხოვრობენ მიმდებარედ, სწორედ ასეთ ეთერებს ელოდებიან, რომ გაიგონ მეტი. ხელისუფლება მათ ამშვიდებს, კონკრეტულად ახლა ჩართოთ ბროწეულას 41 ნომერში მცხოვრებ ადამიანებს. გიორგი კვიჟინაძეა მათთან ერთად, გიორგი ბოდიში ამცივა მინჩი დგომისთვის ასე ქუჩაში გადაეცი ჩვენგან მათაც. რა შიშები აქვს ადგილობრივ მოსახლეობას და როგორც ვიცი, ისინი თვითნებურად აპირებენ უკვე ამ შენობის დატოვებას. მითხარი მეტი. დიახ, სოფო აქ ცხოვრები ადამიანები აცხადებენ, რომ ისინი ყოველდღიურად არიან შიშის ქვეშ, რომ ერთდღესაც შესაძლოა ის მეწყრული პროცესი, რომელიც არის დაწყებული ნუცუბიძისა და ვაშლიჯურის ფერდობზე, შესაძლოა მოვიდეს უფრო მოქმედებაში და ეს მეწყრული პროცესები დაჩქარდეს და აქ მცხოვრებ ადამიანებს შეექმნათ საფრთხე. თქვენ ხედავთ, აქ არიან ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ ბროწეულის 41 ნომერში და ეს კორპუსი ყველაზე ახლოს არის იმ მთასთან და ფერდობზე, თან სადაც არის მეწყრული პროცესები დაწყებული. ეხლა არის საღამო, თუ რამდენად ახლოს არის ქალბატონო ეკა, რომ გვითხრათ ის პრობლემები, რომელიც გაწუხებს და რა არის თქვენი საქმელი, რას ეტყვით ხელისუფლებას? მოგესალმებით. ძალიან გვეშინია ახლა მაცხოვრებლები, რომ ცხოვრობენ, ძალიან გვეშინია. ერთი კვირის მანძილზე ჩვენ არც პასუხი ვერ გავიგეთ ზუსტი და ან გვემუქრება ჩვენ ან არა. მე ბავშვებს რა უყოთ? ერთი კითხვა გვაქვს ეს. ერთადერთი ის გვაქვს ჩვენ აზრი, რომ აი ქალბატონი თეარ თუ შეიძლება რომ მობრძანდეს ჩვენთან და დაახლოებით მაინც გვითხრას, რომ ზუსტად ახლა დღეს არავინ არაფერს არ გვეტყვის, ასე რომ ვთქვა, ვერავინ ვერ იტყვის, რას იმოქმედებს მეწყერი, ან როგორი მიმართულები წავა, ან სად წავა, ეს არავინ არ იცის, ბუნება და ბუნების წინ ვერაფერი ვერ დაუდგება. გიორგი, კითხე, ანუ ხელისუფლების წარმომადგენლები არიან ადგილზე? თია გოდოლაძე მზად არის ამ შეხვედრის შემდგომ? არ გვემუქრება. ხელისუფლების წარმომადგენლები თუ იყვნენ მოსულები, ცელდება ინფორმაცია, რომ იყო მოსული აქ რამდენიმე წარმომადგენელი. კონკრეტული პასუხი თუ მოგცათ ხელისუფლების წარმომადგენელი? კონკრეტულ პასუხს ვერ მოგცეს, ჯერჯერობით ამ ეტაპზე ვერ მოგცეს, იმიტომ რომ სიტყვიერად, იმიტომ რომ ელოდებოდნენ გერმანელებს, რომელიც უნდა ჩამოსული იყვნენ და როგორც ვიცი ჩამოვიდა მედიიდან, რომ ჩამოვიდნენ, მაგრამ დღემდე პასუხი ჯერ არ ვიცით. გვემუქრება ჩვენ. ჩვენ ვართ პატარა, ასე ვთქვათ, პატარა აფხაზეთი. ერთი პატარა სოფელი, რომელიც ერთად ცხოვრობთ, ერთი რომ როგორ გითხრათ ახლა? ხო და ჩვენ არ გიკითხვა რა გიჩდება. ჩვენ თავარი კითხვა რა გვაქვს? თუ ჩვენ გვემუქრება დროულად მოგვიხდინონ ევაკუაცია, ჩვენ დიდი არაფერი არ მოგვითხოვიათ, აბსოლუტურად არაფერი, ოქროს კოშკები არ მოგვითხოვთ, პროსე ელემენტარულად ადამიანურად ჩოლებრივი ენით მოვიდეს ვინმე და აგვიხსნას გვემუქრება, მაგრამ ამ ზუს პასუხს არავინ არ გვეუბნება. მადლობა. თქვენც რომ გვითხრათ, რა პრობლემის წინაშე დგახართ და რა კითხვები გიჩნდებათ? რატომ არ მოდიან ხელისუფლების წარმომადგენლები? რატომ არ გაძლევენ კონკრეტულ პასუხებს იმ კითხვებზე, რა კითხვებს გიჩნდებათ? ჯერ ერთი, ანუ ჯერ ერთი რომ არ მოდიან და მეორე, ანუ ნდობის ფაქტი, ნუ მოდიან, მე არ ყოფილი ვარ, მე პირადად არ მინახავს რომ მოვიდა, არ ვიყავი აქ. მაგრამ შეიძლება იყვნენ. მაგრამ ნდობის ფაქტორი იკარგება? ხო, კი, იყვნენ და დაგვირდნენ რომ ყველაფერი რიგზეა და რომ გასაგებია, მე უბრალოდ აქ არ ყოფილვარ. დობის ფაქტორი არის დაკარგული, იმიტომ რომ გამოცხადა ტელევიზიით, გაჩერდება ტექნიკა, ის მძიმე ტექნიკა, რაც ზემოთ დღემდე მუშაობს, ალბათ დღესაც მუშაობდა. და ესეთი ადამიანების მიმართ გქონდა უნდობლობა, იმიტომ როცა გიცხადებენ რომ გაჩერდება და სინამდვილეში არ ჩერდება ეს ტექნიკა, ასეთ ადამიანებს აღარ ვუჯერებ. და ამიტომ როგორც ქალბატონმა აღნიშნა, ეს თეა გოდოლაძე რომ მოვიდეს ჩვენთან, მის მიმართ გქონდა ნდობა, ვენდობით ამ ადამიანს და გჯერა მისი. მოვიდეს და თუ შეუძლია, მაგრამ არ არისო აუცილებელი ევაკუაციაო, თუმცა ხედავ თუ არა თქვენ ამის აუცილებლობას, ვინაიდან გერმანელი ექსპერტების დასკვნაც დაიდო რომ საკმაოდ საშიშია ის პროცესი. გიორგი, აქვე დაამშვიდეთ ეს მათ, დაამშვიდეთ რომ თეა გოდოლაძე აქედან მივა მათთან. შეიძლება თქვენ იცხოვრებდით ესეთ ადგილას და გაათევდით ღამე, სადაც სავარაუდოა მეორე დღეს გაიღვიძებთ თუ არ გაიღვიძებთ. ზუსტად იგივე გჭირს ჩვენს და ზუსტად იგივე პრობლემის წინაშე ვართ. ჩვენ სამი შვილი ყავს და სამ შვილს ათევინებს ღამეს აქ და ანუ აი როგორ უნდა იყოს მისი დღევანდელობა, როგორი იქნება, თქო როგორ ფიქრობთ? საშნო მდგომარეობაში ვარ. გოდოლაძემ გადმოგცა სტუდიიდან რომ ის მოვა უცხოება თქვენ დაგელაპარაკება და დღესვე გიორგი აქედან მოდის მან. კითხვა გვაქვს. ეს კორპუსი გაუძლებს ამ 9 მილიონ მეწერს
აი ეს კითხვა გვიჩდება, რო წამოვიდეს ეს მიწა, გაუძლებს ეს კორპუსი? აი ეს კითხვა მოთხოვნებით ხდება. თქვენს რომ გითხრათ, აი თქვენი საქმეში იყო, იყო ბატონი სერგიენკოც იყო აფხაზეთის სამინისტრო და იყო უყურადღებოდ აქ და რაღაცა, უბრალოდ ჩვენ გვინდა კომპეტენტური პირი. ქალბატონი თეა, კომპეტენტური პირი. გოდოლაძემ თქვა, რომ როდესაც ეთერი დასრულდება, ჩვენი ეთერი, ამ შემდეგ ის მოვა თქვენთან დღესვე. ჩვენ გვაქვს კონკრეტული კითხვები ქალბატონ თეასთან. დანარჩენი ახლა უყურადღებოდ რა არა. იყო რა თქმა უნდა მერიიდანაც, როგორც გითხარით, ბატონი სერგიენკოც იყო. აფხაზეთი მაგას გეუბნებთ, არა კომპეტენტური პირები იყვნენ. ახლა სულთან არ იციან, ქალბატონი თეა გაგვცემს ამაგაზე პასუხს. იმიტომ რომ არ ახლა მერიის არმა, როგორც თქვენ არ არის ინფორმირებული რა თქმა უნდა. ქალბატონის თეა ქალბატონი თეა, კითხები ანუ ჩვენთვის უკვე იქნება რაღაცა, იმიტომ არ გვაქვს ჩვენი მისი პასუხი უსაფრთხოდ. გაგვიწერეთ ხოლმე. იქნებ კითხო, წასასვლელი თუ აქვს ადმე ეს ადამიანები იძულებით გადაადგილებული პირები არიან, როგორც ვიცით. აი, ამას ვითხოვთ. თუ გაქვთ რაიმე წასასვლელი ადგილი, სადაც წახვალთ და შეაფარებთ თავს და იქნებით მშვიდად. ვერ წავალთ. აფხაზეთიდან დევნილები ვართ ჩვენ თვითონ. აქ სახელმწიფო შემოგვა. არა გვაქვს არანაირი სხვა გამოსავალი. რამდენი ოჯახია გიორგი? არ გიხარია, სამი შვილის ზედა ვარ და აქ ვაჩევ ხო? რამდენი ოჯახი ცხოვრობს? 250 დევნილი ოჯახი ცხოვრობს აქ სხვათაშორის. აი ვრცელდება დღის განმავლობაში ინტერვიუები, ასევე ინფორმაცია, რომ ადამიანები თვითნებურად მიდიან ამ კორპუსიდან და ტოვებენ ამ კორპუსს. რა თქმა უნდა, წავალთ. იმის საშუალება თუ მაგდება აუცილებლად გადავა. არ არის ქირით, მაგრამ წავიდნენ, იმიტომ რომ სამი შვილის პატრონია, ტუპები ყავს და ეშენია იმ ადამიანს ადგა. ურის ვალს დავიდებ, მაგრამ შვიდა დავიძინებო. ეგ არის ეგ. ო და ახლა სხვა გზა არა გვაქვს. მე ქალბატონი თეა მოვა ახლა ამ საღამოს, როდესაც ჩვენი ეთერი დასრულდება და გაგესაუბრებათ, მოგაგზავნით ინფორმაციას. როგორ უნდა მივაკნოთ? დაახშობთ მე. ყოველ დღე ვაკვირდებით მაგის ინტერვიუს, მაგის ყველაფერს და რაღაცა იმედი გაგვიჩნდა, აი ნდობის ფაქტორია. ნდობის ფაქტორი გვაქვს რა, აი გასაგებია გიორგი. გასაგებია, ჩვენ ამისთვის ვართ, რომ რაიმე ტიპის კომუნიკაცია მოხდეს მაგ თავარი ხელისუფლებასა და ამ ადამიანებს შორის. გიორგი, ძალიან ცოტა დრო გვაქვს, მოკლე თუ შეიძლება. გინდათ რომ მოვიდეს კომპეტენტური ადამიანი, რომელიც გაგცემ ზუსტ პასუხს. რა ემუქრება ამ? ერთი კომპეტენტური ადამიანი მერია მოიყვანა, ალბათ არ მოგვატყუებ და მოიყვანა ერთი კომპეტენტური ადამიანი. ჩვენი დეპუტატის დავალებით სერგენკოსი იყო მოსული. მე კიდე ერთხელ მინდა დავაფიქსირო. პოლიტიკურ თემასთან არანაირი შეხება არ გვაქვს და არც უსურვებ არავის, რომ აი ამ თემაში პოლიტიკურად იმოქმედოს ჩვენს მიმართ. მე უბრალოდ ერთი შეკითხვა მაქვს. ქალბატონ გოდოლაძესთან პირდაპირ თქვას ტელევიზიაში და ყველა არხზე თავიდან ბოლომდე რაც არსებობს ბროწეულის 51 ნომერს შე მცხოვრებ დევნილებს ემუქრება თუ არა საშიშროება. დიდი მადლობა გიორგი. მადლობა გიორგი, მადლობა ჩვენ ახლა მერიასთან ჩვენ როგორ ამ კითხვებს უკვე სტუდიაში დავსვამთ. სტრუქტურებთან როგორ მოიქცევით უკვე? მაგი ჩვენი გადასაწყვეტია და ჩვენ თვითონ აქ არაქაური მოსახლეობა მაგას მივხედავ. დიდი მადლობა გიორგი. მოდი დაგდადარ ვარ. აფხაზეთის სამინისტროც დევის რა ქვია ჩვენი დეპუტატი სერგენკოც იყვნენ მოსულები. დოლიძეც იყო, კი ბატონო ანადოლიძე. ვიახ, ყველა უყურადღებოდ არ ვართ. იმედი გაქვს რომ მოგხედა? თუნდაც არაფერი არ მოხდება. იმედი, რა ვიცი, ახლა ამ 1500 კაცს რაღაცისთვის თუ შეწირავენ და იმისთვის იყენებენ ამას, რომ დაგმარხონ და 45 ლარი თვის ბოლოს ჩარიცხვარუა ის რო არ ჩაგვერიცხოს, მაგას თუ ცდილობენ, მაგი არ ვიცი ახლა, მაგრამ აბა სხვა ის იმედი უნდა გქონდეს. მადლობა, თქვენ პირდაპირ ეთერში ისმენდით სოფო ამ ადამიანებს განსხვავდება, საკმაოდ ემოციურია და აქვს ლეგიტიმური შიშიც რომ ეშინოდეს. რასაკვირველია, ლეგიტიმურია ეს შიში, საცხოვრისის უსაფრთხოება ლეგიტიმური შიშია. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა გიორგი.